ბრძანგი. ნელიკო. როგორ გამახარეთ? ერთვამე. როგორ გამახარეთ? გამარჯობა. ჩემი ბიჭი ალეკო. სიამოვნოა. გაიხადე. რა დრო გავიდა დოდო? რა დრო გავიდა? სუბიძახით მივიდეთ, მივიდეთ ერთმანეთთან და ვერა. მოგძანდით, მოგძანდით. თინიკო დედა შეხვთვის სტუმრებს. თინიკო. ჯანმრთელობა. გამარჯობა. ჩემი შვილი თინიკო. თინიკო. გენაცვანე. ჩემი ბიჭი ალეკო. სასიამოვნოა. დედა მე სამუშაო მაქვს და მოგვიანებით შემოგიერთდებით. ივახშმე ჩვენთან ერთად და მე იმუშავე. თინიკო დედა. სხვათა შორის. ალეკო კიევში დაამთავრა ასპირანტურა. რა მითხარ? ნელიკო, ესე მეშინო და ვიღაც უნდა მოსო არ ჩამომთრიოს მეთქი იქედა. მაგრამ ალეკო ჭკვიანი ბიჭია. ახლა უკაინელი ქალები სხვა რამისთვის არიან კარგები. სხვა რამისთვის რას ნიშნავს უკაცრავად? მოხა ცოლება და ჩემი შვილის დედათ ეგენი არ გამოდგებიან. აა, გასაგებია, ესე იგი თქვენ წყობთ ქალებს ცოლება და ნაშებად, როგორც ყველა ქართველი მამაკაცი. ქართველ კაცებთან რამე პრეტენზია გაქვთ? თიკო. მაქვს. უაზრო წესების მიმდევრობა, რასაც თქვენ ტრადიციებს უწოდებთ. ჩვენმა წინაპრებმა, აი, როგორც თქვენ ამბობთ, აი ამ უაზრობებით მოიტანეს ჩვენი ქვეყანა დღემდე. და აი ამ ქვეყანაში ქალი ისეა დაფასებული, როგორც არს სხვა კაკა. ღვეზელი, ტარხუნის ღვეზელი, გადაიხეთ, ჩემი გამომცხარია. აი მალე ქართველ კაცს სახში გამომცხარი ღვეზელი სანატრელი გაუხდება. დაწყმერდი დედი. არა, რატო გაუხდება სანატრელი? ვისაც ღვეზელი სურს, ადგეს და თავად გამოაცხოს. ან წავიდეს და მე ღვეზელესთან შეიძინოს, რა პრობლემაა? ბუჩა, ქალმა ფეხი ფეხზე გადაიდოს და სერიალებს უყუროს უნდა მარტო, ხო? ცოლმა თავისი საქმე უნდა აკეთოს, რასაც გათხოვებამდე აკეთებდა. თავისუფალი დრო ისე გაატაროს, როგორც თავად სურს. უნდა ღვეზელი გამოაცხოს, უნდა სერიალებს უყუროს. ცოლი მოსამსახური არ არის, ეს უნდა შეიგნოთ უკვე კაცებმა. იცით, მეც ცხოვრობდი კიევში, ტიმოფეი შავრილოს ქუჩაზე. არ ვიცი ეს ქუჩა. ალეკო ცენტრში ცხოვრობდა. აი ქალისა და კაცის ფუნქციების აღრევა მიიყვანა ეს ქვეყანა აი ამ მარაზმამდე, რაც ეხლა ხდება. რას გულისხმობთ? ომებს თუ ეკოლოგიურ კრიზისს? ნუ თუ ვერ ხვდებით, რომ ამასთან ქალი არაფერ შუაშია. ომი კიდე კაცების მოგონილია და ზუსტად იმდენი ხანი არსებობს რამდენიც ადამიანი. მე ვგულისხმობ ოჯახსა და ოჯახური ფასეულობებისადმი აგდებულ დამოკიდებულებას, რომელიც ფემინისტების შემოღებულია. ოჯახს რას ეძახით თქვენ? მოსამსახურე ქალს და გაპარპაშებულ კაცს, ხო? იცი თავი სიყვარული. არა, ოჯახი არის ურთიერთპატივისცემა და აი ამ პატივისცემაში ნამდვილად შედის დაღლილი ქმის მომსახურება, მაგრამ აი თქვენისთანა ალეკი სხვებსაც ურევენ ტვინს. ტონი შეარჩიეთ და ისე მელაპარაკე. აა, უნდა გავითვალისწინე რომ ქალი ხართ, არა და უნდა გელოლიავოთ, არა? ქალი რა შუაშია? იცით, თქვენ ელემენტარულსაც ვერ ხვდებით. ადი კიდედიკო წავიდე. ნამცხარი მინდოდა მომერთმია. არ მინდა, გმადლობთ. არა, ისე ეს ღვეზელი სადიშობეთ. იყიდეთ თუ ვინმე კაც გამოაცხობინეთ. ალეკო, იცით, თქვენ მასკულანურ გამოხტომებს და ძიძავხედე და უზრდელობაც ემატება. მიბრძანდით აქედან თუ შეიძლება. ისედაც ვაპირებდი წასვლას. ერთი წუთით გაგაცილებთ. ერთი წუთით დოდო.